2022 წლის შემაჯამებელ ანგარიშს არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა პოლიტიკურ წრეებში. მართველი პარტიის ლიდერებმა პრემიერ-მინისტრს დღეს არაერთი საქებარის სიტყვა მიუძღვნეს. განსაკუთრებული აქცენტი გაუმჯობესებულ ეკონომიკურ მონაცემებზე, ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე და საგარეო ვალის შემცირებაზე გაკეთდა. რადიკალურად განსხვავებულია ოპოზიციის პოზიცია. ხელისუფლების ოპონენტები მთავრობის მეთაურს ყველა მიმართულებით მწვავე დაკრიტიკებენ, პირველ რიგში კი ომში მყოფი უკრაინის მიმართ დაკავებული პოზიციის გამო. ნებათაღელვა გამოიწვია ირაკლი ღარიბაშვილის იმ განცხადებამაც, რომლის მიხედვით საქართველოსთვის უკრაინისა და მოლდოვისგან განსხვავებით კანდიდატის სტატუსის ნაცვლად ევროპული პერსპექტივის მინიჭება პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ სტატუსზე უარი ქართული ოცნების მიერ წარმოებული არასწორი პოლიტიკის შედეგია. თამუნა ციკლაური ჩაგორთება ახლა პირდაპირ ეთერში. თამუნა, უფრო კონკრეტულად რა გამოხმაურება მოჰყვა დღეს პრემიერის გამოსვლას? დიახ, განსხვავებული არის შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში. პრემიერ-მინისტრის მიერ წარდგენილ ანგარიშთან დაკავშირებით, როგორც მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომლებიც თავადასესწრებოდნენ თავად ამ შემაჯამებელი ანგარიშის წარდგენას, ეს იყო შთამბეჭდავი ანგარიში, რომელიც ასახავს იმ რეალობას, რომელიც არსებობს ქვეყანაში. პრემიერ-მინისტრმა მათი თქმით ისაუბრა იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც აინტერესებს და მნიშვნელოვანია საზოგადოებისათვის, მაშინ როდესაც ოპოზიციის ნაწილი მართველი გუნდის განცხადებით ცდილობს, რომ საზოგადოების აქცენტირება და ყურადღების გადატანა მოხდეს, საზოგადოების მხრიდან ყურადღების გადატანა მოხდეს ერთ-ორ უმნიშვნელო საკითხთან და კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია შეიძლება ითქვას, რომ აკრიტიკებს სწორედ ირაკლი ღარიბაშვილს წარდგენილი ანგარიშის გამო. ისინი, მათი კრიტიკა მაგალითად ეხება ისეთ მიმართულებებს, რომელიც არის მათ შორის ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადებები, სოციალური მიმართულებით, პროექტებთან დაკავშირებით. ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილმა ანგარიშის წარდგენისას განსხვავებული რეალობა აღწერა, ვიდრე რეალურად მათი თქმით არსებობს ქვეყანაში. ასევე ოპოზიციის კრიტიკა ეხებოდა მათ შორის კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ირაკლი ღარიბაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებასაც. Premierii angarișii, odată ce ne-am văzut, am văzut că este vorba despre premierii Arțhorob, Sakartvelos, Grznobs, Zime, Economicul Vitalebas, Economicul Vitalebas, Cheni Mukala, Kebiari, Gamul din Regaz, din Inflecida, Gamul din Regaz, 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 Gamul აცდენილი იყო იმ რეალობას, რაც ქვეყანაშია, იმ საჭიროებებს, იმ პრობლემების მოგვარებას, რაც ჩვენს მოქალაქეებს აქვს. მით უმეტეს უხერხულია მისი მხრიდან და ქართული ოცნების მხრიდან კანდიდატის სტატუსზე საუბარი, როცა ნამდვილად ყველამ ვიცით, რომ ქვეყანას კანდიდატის სტატუსი არ აქვს ქართული ოცნების დამსახურებით, რა თქმა უნდა, ჭალებში. სტატუსთან დაკავშირებით საკითხი არის პოლიტიკური. ეხლა მაგას რომლობს პრემიერი, ცოტა უხერხულია, პოლიტიკური გაწოდება იქნებოდა, მაგრამ მეც მიმაჩნია, რომ ცოტა დაგჩაგრეს. შესაბამისად, ნუ გასაგებია, რომ ქართული ოცნება ეხლა ისეთ რაღაცებს აკეთებს, ისე ილანძღება და ისეთ ათხავს ევროპელებს, რომელთანაც მერე მიდის და სტატუსი მოგვეციო, რომ ესეც იყოს დიდი ალბათობა. კი, უნდა თანხონ ევროპელი პოლიტიკოსები, უნდა დავარწმუნოთ ადამიანებს, ველაპარაკოთ და დავარწმუნოთ, რომ საქართველო მიიღებს ამ იმას და ყველა უნდა დავარწმუნოთ. დარწმუნება არ ჭირდებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ დავარწმუნდით, რომ ქვეყანას ხავს ძალიან ძლიერი პრემიერ-მინისტრი, რომელიც ხელმძღვანელობს სათანადოდ ჩვენს სახელმწიფოს. ეს აისახება აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ქვეყნის განვითარებაზე. თავისთავად ის, რომ მეორე წელია ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის და ორივე წელი ჩვენ დავასრულეთ ორნიშნა ეკონომიკური ზრდით, ეს მეტყველებს ძალიან ბევრ რამესა. დღეს მოვისმინეთ ის მიღწევები, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს ამ ძალიან რთულ ვითარებაში, იქნება ეს ეკონომიკის მიმართულებით, იქნება ეს ევროინტეგრაციის მიმართულებით. ეს არის ის, რაც აინტერესებს და მნიშვნელოვანია ხალხისთვის. და ამავე დროს სამწუხაროდ ოპოზიციის ნაწილი ცდილობს, რომ საზოგადოება ამყოფოს მუდმივად ერთი-ორი საკითხის ტყვედ და ამ საკითხს არ გაცდეს საზოგადოების ფიქრი თუ დისკუსია. ერთი საათის განმავლობაში აცნობდა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი მოწვეულ სტუმრებსა და საზოგადოებას მთავრობის ერთწლიანი მუშაობის ანგარიშს, ამ შემაჯამებელი ანგარიშის წარდგენას. ესწრებოდნენ როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წევრები, ისე საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები, ასევე ღონისძიებაზე იმყოფებოდნენ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. და მთავარი აქცენტები, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილმა გააკეთა, ეხებოდა როგორც საგარეო მიმართულებას ქვეყნის, ასე შიდა პოლიტიკას, ეკონომიკას, კური სოციალური მიმართულებით და ისაუბრა თითქმის ყველა მიმართულებაზე, რომელიც ეხება სწორედ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს, გადადგმულ ნაბიჯებს, რეფორმებს და დაგეგმილ რეფორმებთან დაკავშირებითაც გაამახვილა პრემიერ-მინისტრმა ყურადღება.
Madloba tamunatsiklo urma gagvatsno is politikuri shepasebebi, romlebits premieris dghevandal gamosulas mokhva.